ხო, ცოტა თავისუფალ ლიდრო გვაქვს ხოლმე, მოდიან ჩემი მეგობრები და სტადიონზე მიდივართ ხოლმე კალგუფის სათამაშოდ. არჩევანი არ ადანი, არჩევანი არ მე. არადანი არ მე, უშიჩონია. მარი. მე უკასებს. ახლა რამდენად კარგად თამაშობ მაგას არ გეტყვით, მაგრამ კარგი საშუალებაა, რომ სასიამოვნო გავატარო თავისუფალ ლიდრო. სათამაშ დანდობა არ მოსულა, გოგო ბიჭი პატარა დიდი არ ვიცი მე. უნდა მოვიდე. ბაწიან ბურთ მიდივარ, ვაგდებ, ვერ ვაგდებ, კიდე ვაგდებ, მერე კიდე ვერ ვაგდებ, კიდე მაძლევენ, კიდე ვაგდებ, კიდე ვერ ვაგდებ და ბოლოს 100-ში ერთ შავავდებ. აი ესე საინტერესო და სახალისო პატარა პომა ჩემ მეგობრებთან ერთად დროს. ნინა ყიფშიძე. Cause I spend it.